მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით ტრადიციულად ეს არის ჩვენი ვლოგის მეორე ეპიზოდი და ეს არქია პატარა სხვა ჩანს. მაინც არა უშავს. მოკლედ, ეხლა ვფიქრობდით ამ ვლოგს რა დავარქოთ და მოკლედ ვიდეოს რაც ეწერება სათაურად ეხა ამ წუთას ვიფიქრებ და რა ვიცი იყოს როგორ თქვი? მზადება ბოდიბილდინგის დებიუტი. მზადება ბოდიბილდინგში დებიუტისთვის. მოკლედ, დღეს გვაქვს ხელები ერთ-ერთი საყვარელი ჯგუფი არის ჩემთვის ზურგის შემდეგ. მაყურებელს აუხსნა დღეს რა სისტემით ვივარჯიშებთ. ტრიცეპსი, ბიცეპსი გვაქვს და დამატებით ხარისხი არ გვაქვს. შუა დელტა გვაქვს მხოლოდ. ესე იგი, მაღალინტენსიური პროგრამით ვივარჯიშებთ. ორ-ორი მისვლა გვექნება. ტრიცეპსზე გამოგივა 4 მისვლა და ბიცეპსეც 4 მისვლა გამოგივა რა. და ნახოთ მე ფამფი როგორი იქნება, შეგრძნება როგორი იქნება, სურვილი თუ იქნება თუ მეტი გააკეთო, მაგერ თუ მოგინდება და ხალხსაც ვანახოთ რეალურად როგორი სტილის ვარჯიში არის, ნატურალისტვის მომგებიანი და კუნთში, კუნთურ მასაში, რომელი ვარჯიში ზრდის ყველაზე კარგად. მოიცა მე იმას რაღაცა მონოჰიდრატიო და გავდივარ ნატურალებში. ეგ არა, მაგრამ ვიდეოში ხო არ ამბობ მაგას. ანუ ეს ამოჭრა. ეს ამოჭრები ხო. კარგი, მოკლედ. ნემსი რო გაიკეთე ისიც შემოსვლის წინ. პლენი რო დალიეწეღან. დარტულია კამერა. და ნემსიც არ გამოიძრე წამში შპრიცი. სულზე შეჩენილი. კარგი. მოკლედ, გადავიდეთ სავალდიშო situation-ში. ეს ინგლისურად ხო იცი ვაპარებ, ხო? ხო, სინთოლიც. კონტენტი. სინთოლიც აქ მაქვს და შევტუმბოთ მე ვითომ რაღაცა ვივარჩეთ მართლა. მოვედი. ეს რა არის? მე ესეთი ვერზი არ მინახავს. ხო, ეს გიგომ გაღვნა რა, სწორი იყო და მძიმე წონით რო აკეთებ, ერთი რო ჩამოწია, ასე გადაღვნა აქ და ახლა ასეთი იმით გავაკეთებთ მაგიტო რა. ესე იგი, აქ ვაკეთებთ ჩვენ მექანიკური დროპსეტის ვარიანტს, ოდნავ უკან წამოდი, აქედან დაიწყე, კიდე უკან წადი, ოდნავ წინ გადმოიხარე და ჩამოქაჩე. მე შეგინთ რო შემოხვალ, მაგას ვაკეთებ. ესა კამერა გავასწორო. ესე იგი, მექანიკური დროპსეტით ვიწყებთ, მექანიკური დროპსეტი რა არის ახლა გეტყვით. მექანიკური დროპსეტი არის ვარჯიში, ვარჯიშების კომბინაციაც, ასე შეიძლება ითქვას. ანუ გავაკეთებთ ერთი და იგივე ვარჯიშს, მაგრამ crossover-იდან სხვადასხვა დაშორებით ვიწყებთ ყველაზე რთული პოზიციიდან, სადაც წონა ყველაზე მძიმე არის, შიგნით შევდივართ მერე და შედარებით უფრო მჩატე არის და კიდე ერთი-ორი გამეორების გაკეთება შეგვიძლია. რა პლუსი აქვს ამ სისტემას, მექანიკურ დროპსეტს? ამის პლუსი ის არის, რომ უფრო მეტი ინტენსივობით შეგიძლია ვარჯიში შეასრულო, იმიტომ რომ ამ პოზიციაში რო გათიშავ ტრიცეპს, წინ რო შეიწევი 1-2 ნაბიჯი წონის დაკლების გარეშე, კიდე შეგეძლება რომ 1-2 გამეორება კიდე გააკეთო რა. всё, შემოდი აღარ გინდა ამდენი, 1-5 აქ გააკეთე. 2. აბა ეს ვარჯიში სად გინახავთ YouTube-ზე? ვინც ხართ მაყურებლები? სემსული არ აკეთებ? მაშინ ჩვენ რატო ვაკეთებ? აკეთებ. თუ არ აკეთებ. წავიდა. ეს დაიწყებს ნახავს ვიდეოს და მექანიკურ დროპსეტებს აკეთებენ რიტმშიო და წავიდა, 3 კიდე გვინდა. იმას იზამს რა, დაიწყებს ყურებას და ისწავლის რაღაცებს, ერთი კიდე. ჩემი ახი ძალიან ახალია. არ ყავს ოპერატორი. ასე რომ სემსულე კი შტატივით დადის, ამით იღებს. ჩემი ტრენერი შეითავს ეს ამროს. სემსულექს ბეტმენის რეჟიმი აქვს ჩართული. სპორტულები ძალას აძლევს. ღამე იყო სადარაჯოზე გასული თბილისის და ვერ მოასწრო ვარჯიშამდე გამოცვლა. ნახევრად სავარჯიშო, ნახევრად სამუშაო ფორმითაა დღეს, მაგრამ მაინც ყველაფრისთვის მზადაა როგორც იტყვის. ყველაფერი იქნება 10-იანს. წამოიღო უკვე. Oh yes. დააკვირდით იდაყვის სადამდე ხრის. Oh yes. Oh yes. ფოკუსით ამ ბეტმენის ლოგოზია იყო.
წელი ჩააგდე ცოტა გასწორე. ო, yes, კაია. ორი კიდე. ერთი კიდე. всё. აბა, ბეტსულეკ რა კომენტარს გააკეთებთ? როგორ ხურდებით? ბეტსულაკაური. მე ზოგადად აქამდე გახურების მცნება არ მესმოდა, იმიტომ რომ ჩემი თუ აქამდე დარბაზში რასაც ხალტურობდი, ჩემი ბოლო მისვლა იყო ეს წონა და ეს დატვირთვა აი ეხა გახურებაზე რასაც ვიღებ და ეს ჩემი წარმოდგენები ჩემმა ტრენერმა დაასრულა და ზურგი გაშალი აბა უცბად უკნიდან. ბეტმენი გაფრინდა. ო, yes. ჯერჯერობით ფამში არ ვარ, ხო? სემი ჯერ ფამში არ არის, მაგრამ გიждდება. ო, yes. კაია. ეს არის მესამე გასახურებელი მისვლა. ხო, გასახურებელი მისვლა. მესამე გასახურებელი. დავიწყოთ. სიმლოჩი მომაწევინოთ. ორი. ოპა. მიდი გო. დავიწყოთ ხო? იასნა. არა. კი. თვითონ მეუბნებოდა წერან თან ნეტაი მოკვდი ამის ლაზეო. 4 ჩქარა გაგზაზე. წამო. წამო. კიდე. დავაი. წამო. წამო ხო? ერთი ბოლოს დაიგა. ერთი ბოლო. დავაი. წამო. დავაი. ო, ეს კარგი იყო. დავაი მიდი. წავიდა. ორი, ძალიან მარტივად. წამო. დაგაჩი. წამო. მიდი ერთით. დავაი ერთი. ნელა არის ჩქარო. მიდი სემ. დავაი. წამო. ჩაშალი, დავაი. ბოლომდე. ნელა. ბედადანი ბეტმენი და აი, ერთი ასაშენი, ჩვაწექი ეგა. სემსულეკი. დავძივეთ ვარ ისე. ერთი, ორი, წამო. სემსულაკაური. დავიდა. ორი კიდე. წამო. ბოლომდე. დავაი, ერთი ეგა. დავაი, წამო. აი ხე, ბოლოს დაიგა, ერთი ბოლოს. დავაი. წამოვიდა. წამო. ბოლომდე. დავაი, კიდე 10 მინდა. ნელა დაუშვი, всё. ნელა. გიგო უცბად არ მაგი ბიცეპსი უნდა იყო მზად სულ. Follow the kings, had their queens on the throne. We will pop champagne and raise a toast to all of the queens who are fighting alone. Baby, you're not dancing on your own. Can't live without me. You wanna, but you can't. Na. Think it's funny, but honey, can't run the show. ესე იგი მექანიკური დროპსეიდან გადმოვიდეთ თორზეის ტრიანჟორზე. როგორ ვაკეთებთ ამას? გეგომ ერთი გასახურებელი უკვე გააკეთა, ახლა გავაკეთებთ ორ სამუშაოს, იმიტომ რომ ტრიცეპსი გადახურებულია, არანაირი გასახურებელი აღარ ჭირდება. ხელებს ვკიდებთ, იდაყვები გვაქვს სხეულთან ახლოს შეწეული, რომ მაქსიმალურად წამოვიდეს ტრიცეპსზე დატვირთვა და თავიდან ავირიდოთ კერდის ჩართულობა მაქსიმალურად. დავეყრდნობით, ფეხებს გადავარეთ ჯვარედინებთან მნიშვნელობა არ აქვს, რა პოზიციაში დავიკავებთ და გვართ რაც შეიძლება გასწორებულები. ჩავდივართ აქამდე და ამოვდივართ ბოლომდე და სახსარში ხელშულით ბოლომდე რომ ტრიცეპსი დაიჭიმოს კარგად. კეთებას რომ მოურჩევით, მე გადმოვალთ ბედნიერი სახით. ეგ აუცილებელია. ეგ აუცილებელია პოზიტივი რომ კუნჩი წავიდეს. გიგომ შეიძლება კამარი მან ცოტა დიდი ზომა მოუვიდა. ვეგან გიოს ახსოვს ეს მოძრაობა წონებით. ჩვენი ლეგენდარული დაპირისპირება.
გიგო, ბოდიბილდინგში კარგი იქნებოდა ამ დაპირისპირების სევ ხელახლა ხილვა. მე უნდა გავავრცელო ძალიან როგორ გითხრათ, ისეთი ინფორმაცია დაფარული. ვეგან გიო შეიძლება სცენაზეც კი ვიხილოთ. ოფიციალურ დასტურს ველით. თავი გიგო. გაგიჟდი. ანუ სემსურგის სკვირეული გვაქვს, მე შევცვალოთ. ხო, მე შევცვალოთ. სტილი როგორ შეიცვლება იმის მიხედვით, მაგრამ ეს ყველა იმაში ყველა ანუ შენი თმის სტილიდან გამომდინარე, სულ სხვადასხვა ადამიანი ხარ და ნახოთ აბა შემდეგ თვეში ვინ იქნება. ნიმუროდა. არიქათო ქოძა იმაშთა. დავაი. ნიმუროდა. კაია, ნელა დაეშვი. კარგი ხარ, ყოჩახ. დავაი, სამიც გვინდა. სამსრენ ვიზა. დავაი, ერთიც გვინდა. ნელა დაეშვა. всё, ეგა, დადე. და გააგრძელე. იდგა თბილისი როგორც ერეკლე. ხვალშემართული არის ციხესთან. ნელა. სამი კიდე, სამი. რომის ვა ტრიცეპსზე დღეს. დაერთ. დავაი გიგო. საო, ოჩახ. კაია. სიმღერა? დაიგავიარეს. გამოვა რამე ამ ცხოვრებიდან თუ უნდა წახვიდე წავიდე. არაფერი გამოვა აბა გემშვიდობებით 12 წლები დავამთავრე სავიოლინო კუთხით. ჩავაბარე კონსერვატორიაში. მე კონსერვატორიდან გამოვედი, დავიწყე მუშაობა. 1 წელი ვიყავი სამზარეულოში. მე ხელმეორე ჩავაბარე კონსერვატორიაში კლასიკური ვოკალის სულის შემძვრელი ამბავი. თითქოს ყველაფერი კარგად მიდიოდა და ეხლა რუსთავში ვარ. და რატომღაც ისე მოხდა, რომ მემზადები ბოდიბილდინგის ტურნირისთვის. ესეთი უცნაურობებით არის ცხოვრება ახსავს. მაგრამ სამაგიეროდ ხელები ხო არის დიდი, დაჭიმე აბა ბიცეპსი. ზიადექის ორმაგი დაჭიმე. Oh yes. ზურგი გაშალე უკნიდან. სად ვიოლინო და სად დიდი ზურგი ახლა კაც. ზურგი ჯობია. გვაბედნიერებს მამაკაცებს და აი ამის გამო ღირს რაღაცა. კარგი, ჩვენა დაგვჭა. ხო, ესე იგი, წაღან თქვი, რომ ორ ვარჯიშს გავაკეთებდით, მაგრამ გამახსენდა, რომ ერთ ვარჯიშს ვაკეთებთ მექანიკურ დროპსეტს, სამ მისვლას გავაკეთებთ და всё, მორჩა ხელები რა, ანუ გამოგდის, რომ ორი ვარჯიში გავაკეთებთ ტრიცეპსზე, ერთი გავაკეთეთ ბიცეპსზე და ერთ ვარჯიშს გავაკეთებთ შუა დელტაზე და სახე აიხება ყველაფერს. აბა, ორი ვარჯიშის მერე და 4 მისვლის მერე. ანუ მე ამეხება. ხო რა, 4 ვარჯიში 4 მისვლის მერე როგორ ფამპს გრძნობ და ფიქრობ თუ არა რომ გინდა კიდე მეტი გჭირდება თუ არა მეტის გაკეთება რომ გაიწისოს. ფიქრობ შეცდომა იყო ამ სპორტში ჩემი შემოსვლა. ერთი მისვლის მერე მიხვდი თუ მე რამდენზე მიხვდი? ბოლო მისვლებს. ლევანი არის ძებნილი პირი, ინტერპოლი ეძებს და მოშტება YouTube-ზე. ნელა. აია, როგორ ვზნობ? აქეთ მგძნო. საჯდომი უკან გაწეოდნავ, აი ეს, აი. აია. აია, ყოჩახ. აუ, კაია, ნელა დაუშვი. საჯდომი უკან, არ წინ არ წამოწიო. აი ბიჭი, დავაი 2-ც. მიდი გიგო. ზევით. გაჩერა. ნელა დაუშვა ერთიც გვინდა. წავიდა ბოლო. დაშალა, წავიდა. დავაი. მიდი. всё, შეცვალა ხელი. იდაყვები ახლოს, ვაგრძელებ. წავედ. ერთი გააჩერა. წავით.
წავიდა გიგო, წავიდა ზევით. გაჩერა. დავაი, წავიდა. ორი კიდე. მიდი გიგო. გაჩერე. დავაი. ზე ერთი საეგა. წაიღო. წავიდა. გაჩერა. დაიჭირე, გეჭირო, სწონა არ დაუშვა. ახაჩა ხუთჯერ აქედან. 1, მაღლა, 1, 2, 3, 4, გაჩერე. არ დაუშვა. როგორ გაიგისქნა ვარა შემდეგ უსწრაზე გამოუწურა უკან. ეს არ იყო ბოლო? ლევან, სელფის კამერით რატო იღებ? შენ ჩახარ კამერაში, კადრში. ფუ. ეგონა. ბოლო მისვლა დაგშა. ბიცეპს. ფუ. მოკლედ რა ისე თქვა შემიძლია ზოგადად იმ გზაზე რასაც ახლა გავდივარ რა მართლა ძალიან უშუალო არის იმიტომ რომ კი გასაგებია რომ ბავშვობიდან სპორტში ვარ კარატე იქით მე რაგბი სხვა ჩვენს ფეხბურთზე ვარ უნდა ერთი დღე ზუსტად მაგრამ ეს ყოველდღიური და საათობრივი დისციპლინა არის ძალიან უჩვეულო ჩემს არასოდეს მსგავსი რაღაცა არ მქონია აი არასოდეს ერთი დღე არ მახსენდება რომ მე ან კვება დამეცვას ან ძილი დამეცვას ან მეზრუნოს უწყალი დამელიოს ნორმალურად იმიტომ რომ ჩემი ყოველდღიური რეჟიმი იყო გაზიანებით კბილი ისა და უბრალოდ რაღაცა გენეტიკის ხარჯზე არ მქონდა ცხიმისკენ მიდრეკილება და რაღაც ფორმაში სულ ვიყავი მაგრამ ეს განსხვავდება ყველაფრისგან და კიდევ უფრო დიდი პატივისცემა და დაფასება ბილდერებს, იმიტომ რომ ეს არის ურთულესი გზა. მით უმეტეს მე ამას ნატურალურად ვაკეთებ და მოგეხსენებათ პროფესიულ დონეზე და კიდე ფარმაკოლოგიის დონეზე ეს 100-ჯერ უფრო რთულია და 100-ჯერ უფრო სარისკო არის, ხო, იმიტომ რომ იქ ბევრი ნიუანსია ძალიან. ვიღაცებს რო გონიათ, რომ სტეროიდს გაიგეთებენ ბიჭები და როგორც ბატონი გიორგი გულშიანი ეტყვის წამოწევები და მეორე საათში მოხდილი ხარ, ეგრე არ არის. ძალიან ურთულესი სფერო არის ეს ფარმაკოლოგია და გჭირდება 10-ჯერ მეტი რეჟიმი, 10-ჯერ მეტი ყურადღება და 10-ჯერ მეტი დისციპლინა. ასე რომ დავაფასო სპორტსმენების შრომა და პირადად ჩემგან დიდი პატივისცემა ყველა ბილდერს. რა თქმა უნდა, ადამიანური ფაქტორის გათვალისწინებით, იმიტომ რომ ადამიანების გარეშე რა ვიცი, რაც არ უნდა დიდი სპორტსმენი იყო, ფასი არ აქვს. ახლა კი მივიდეთ ბოლო მისვლაზე. გადავედით შუა დელტას. ვიწყებთ ორნახევრიანებით. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ორნახევრიანი რა არის, მაგრამ მერწმუნე თუ შესაბამისი ტექნიკით აკეთებთ, არის სავსებით საკმარისი. ეს ორნახევრიანები ბოლო პერიოდში გავზარდეთ, თავიდან ვაკეთებდით ერთიანით. და მიხვდებით ახლა ვარჯიშის რო უყურებთ. მიხვდებით რომ ორნახევრიანი საერთოდ არა სახმარო წონს. ეს არის იზოლირებულად შუა დელტაზე. ფაქტობრივად წინა დელტას არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ბუნებრივად ისე აღმოჩნდა რომ შედარებით დომინანტი არის და მაგდა გამომდინარე მიწოვრით ვარჯიშებს რასაც ვაკეთებ, ძირითადად მკერდზე ის დატვირთვა რაც წინა დელტაზე მოდის, ამ შემთხვევაში საკმარისი. იმიტომ რომ უკანა დელტა და შუა დელტა უნდა ჩავშალოთ პროპორციაში. აქედან გამომდინარე წინა დელტას ფაქტობრივად ესე ცალკე აღებულად, იზოლირებულად არ ვტვირთვით. ახლა კი გავაკეთოთ შუა დელტა. იდაყვის და მაჯების ამ მდგომარეობით, შებრუნებული მდგომარეობით ზუსტად წერტილოვნად მიდის დატვირთვა შუა დელტას. სხვას ვერაფერს ვერ ვზნობ. არც ტრაპეცია, არც უკანა დელტა, არც წინა დელტა. მხოლოდ იზოლირებულად ვზნობ შუა დელტას და 5-6 გამეორებაში უკვე სერიოზულ დატვირთვას ვზნობ.
ეს არის იდეაში გასახურებელი მისვლა, მაგრამ როგორც ვიდეოს თავში გითხარით, ჩვენთან გასახურებელი ცოტა სხვა რაღაცას ნიშნავს. არა, ფამფი კაი რამე. ეხლა სახში სარკეში მაგათაც საერთოდ ჩახედო არ მიდაფხო. ან დარბაზშია რაღაცა. ან კამერაში. წავით. მოკლედ გეტყვით ახლა ტურნირზე რომელზეც ვაპირებ მონაწილეობის მიღებას, ეს არის GFC-ს ტურნირი. ერთხელ უკვე ჩატარდა. მე და კოსმოს გვაქვს YouTube ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ. ეს ჩემპიონატი იქნება 6-7 ივნის, ჩატარდება წინაზე დიღომში იყო ძალიან კარგ სივრცეში. სავარაუდოდ წელსაც მანდ იქნება. ძალიან კარგად ორგანიზებული, სხვათა შორის კარგი განათებებით, კარგი დარბაზით, ტევადით და შეგეძლებათ რომ ვისაც სურვილი გექნებათ, ყველა მობრძანდეთ, შეიძინოთ ბილეთები და გვირდებით რომ ძალიან კარგი სანახაობა იქნება. ნუ ჩემის მხრიდან მაქსიმუმს გავაკეთებ. ძალიან მალე კვდება ჩემი კუნთები. ძალიან მალე, აი ზოგადად კარგია. ძნობ იზოლირებულად ყველა დატვირთვას, ყველა კუნთს. განსაკუთრებით ფეხის ბიცეპსზე 2-3 მოწევაში უკვე მოკლედ ამ მდგომარეობაში ვასრულებ ვარჯიშს. ტრადიციულად 1 საათიანი კარდიო ყოველი ვარჯიშის შემდეგ. და ამ პოზიციაში დაგემშვიდობებით. ჩემი თხოვნა არის რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ და გამიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები კომენტარებში. თუ რაიმე გაქვთ იდეაში ან კოლაბორაცია ვინმესთან მაქვს გეგმაში რამოდენიმე საინტერესო კოლაბორაცია და თქვენი იდეებიც გამიზიარეთ და აუცილებლად როგორც კი შევძლებ ყველაფერს განვახორციელებ. წინ ძალიან საინტერესო პერიოდი გველის და ჩემი სურვილი არის რომ ჩემთან ერთად გავიაროთ ეს პერიოდი და მივიდეთ საბოლოო ეტაპამდე, რომელიც იქნება ჩემპიონატის დღე და ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან დასამახსოვრებელი და საინტერესო დღე ჩემს ცხოვრებაში და ასევე იმ ადამიანების ცხოვრებაში, ვინც ჩემთან ერთად გაივლის ამ პროცესებს, ასე რომ წარმატებები.